საქართველოს ორგანიზაციის ღია მართველობის პარტნიორობა თავმჯდომარე ქვეყანა გახდა. ნიუ-იორკში გაეროს გენერალური ასამბლეის 72 სესიის ფარგლებში გამართულ შეხვედრას 75 წევრი ქვეყნის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საქართველოს თავმჯდომარის სტატუსი კი საფრანგეთმა გადააბარა. ფარტი შეაფასეს საქართველოს პარლამენტის წევრებმა. ცარ უნდა ცუთხასიაძე დადგნენ ჩვენი ოპონენტები, ფაქტია, რომ მოწინავე ქვეყნები აი ამ ჯგუფში ყალიბდება შემდეგი კრიტერიუმებით: რამდენად დემოკრატიულია მართველობა, რამდენად გახსნილია მართველობა და რამდენად ორიენტირებულია ის საზოგადოების პოლიტიკის საზოგადოების დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებაზე. აი ეს არის მთავარი თემები, რაც აერთიანებს ამ ოჯახს. ამ ოჯახის თუნდაც ერთი წლით თავმჯდომარეობა არის დაფასება და ხაზგასმა იმისა, რაცაც სახელმწიფო ამ ხნის განმავლობაში მიაღწია.